მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას, რომ ნარკოტიკი არადროს არ უნდა გასინჯოთ. ეს არის საწამლავი. ადამიანი კარგავს თავის სახეს, თავის სულს, ოჯახს, მშობლებს, სამშობლოს. და ამიტომ ყველას უნდა უთხრათ, რომ ეს არის დამღუპველი. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახალგაზრდობა განთავისუფლდება ცუდი ჩვევებისაგან. ჩვენი ახალგაზრდობა იგრძნობს აი ეს ნარკომანიის საშიშროებას.